საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს საქართველოს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა. როგორც ქვეყნის პირველმა პირებმა განაცხადეს, აფხაზებსა და ქართველებს შორის შერიგება და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება უნდა მოხდეს მშვიდობიანი გზით. მუშაობთ იმისთვის, რომ ერთიანი ძლიერი საქართველოს შექმნა და გაერთიანება ჩვენი ქვეყნის იქნება შედეგი ჩვენი მშვიდობიანი ერთმანეთისკენ მიმართული ემოციისა და მუშაობის. ჩვენ ასევე დღეს დავაჯილდოვეთ 28 ადამიანი, რომელიც შეეწირა ტერიტორიულ მთლიანობას. დღეს ჩვენ ყველამ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ მოვაშუშოთ ეს იარები, როგორ გავამთლიანოთ ქვეყანა, როგორ აღვადგინოთ ჩატეხილი ხიდი აფხაზებსა და ქართველებს, ოსებსა და ქართველებს შორის და მშვიდობიანად და მხოლოდ მშვიდობიანად ვიაროთ ნაბიჯ-ნაბიჯ იმ მიზნისკენ, რომ ქვეყანა გამთლიანდეს და დავიბრუნოთ ის ერთიანობა, რომელიც ჩვენ გვქონდა, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ქვეყანა განვითარდეს და ჩვენ მშვიდობიანად ვიცხოვროთ ყველამ ერთად ძმობაში და ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ აფხაზებთან და ოსებთან ერთად